pasi, vano, tkveni azrit, ras skonda adgili, ras uagvirdebodi ჩვენ da ra ikneba amis pasi. Zimet gatshroeba arit salsakhad, rasats matchers me Washingtonshi vikavi dabrundi. Ai sakartvelosgan erlian zarmatebas, qolutis iqo ragats magalit zarmatebis. Bolo periode aris uimet gatshroeba ეს პრობლემები და ზოგადად ჩვენ პარტნიორებისთვის და ნებისმიერი ქვეყნისთვის დამატებითი პრობლემები ესეთ რთულ სამყაროში, როდესაც ქვეყანა უქმნის უფრო მეტ ესე ვთქვათ ყურადღების მიღმარჩება ხოლმე. ის რაც ვიხილეთ განსაკუთრებით აი ამ ორ დღის განმავლობაში ეს ამოვარდნილია ნებისმიერი ნორმალური სტანდარტისგან, რასაც ელიან საქართველოში, საქართველოსგან და მისი ხელისუფლებისგან. Ეს ხო ცალსახად პოლიტიკურად წაქეზებული, მანიპულირებული ბრბო, რომელიც სინთეზია ღარიბაშვილის აი ესეთი სტილის მართლობის და ეკლესიის იმ რადიკალური ჯგუფის, რომელიც როგორც ჩანს მართლა ერთი გზავნილით, ერთი მოქმედებით და გარკვეულწილად რუსულ ნარატივზე მუშაობს ის, რომ მთელი ეს დამოკიდებულება, დაძაბულობა, საზოგადოების გახლეჩვა, ევროკავშირის დროშის ჩამოხევა, დაწვა ერთხელ, ორჯერ, Russia Today-ის ამის გაშუქება დასავლეთისთვის ამის ესე მიწოდება. Და დუგინის მიერ მერე დაშიარება ინგლისურ ენაზე კი ბატონო. Და აი ეს კუნთმაგარი ძალიან წააგავს ეგრეთ წოდებული რადიკალურ მემარჯვენე ჯგუფებს, რომლებიც რუსეთში არის. ხა რაც არ უნდა, საიდანაც არ უნდა უყურო ამას და საიდანაც არ შეეცადო ამის გამართლება, ცხელწელა ერთია. Ამას აკეთებენ რუსები ამერიკაში, ამას აკეთებენ ევროპაში და საქართველოში როგორც ჩანს ეს სუსტი წერტილი იპოვეს სწორედ აი ამ ეკლესიის მათ შორის შიგნით და იმ პოლიტიკურ ხარდამჭერებში, რომელიც გარეთ არიან პოლიტიკური ნომალური პროცესისგან და კუნთებზე არიან დამოკიდებული, იმიტომ რომ იქ ვინც ნახეთ ჩვენ ცალსახად ძალიან კარგად მომზადებული და ძალიან კონკრეტულ ეცოდნენ მინიკო მათი სამიზნე, ჟურნალისტები, თავისუფლად მოაზროვნე ადამიანები და პოლიცია, რომელიც როგორც იძახის, რომ ქონდა ეს ინფორმაცია, ანუ ისეთი ესე ვთქვა ინტენსიურობა იყო იმ დაძაბულობის, არც კი უფიქრია, რომ მათ შეიძლებოდა თქვა უფრო მეტად მომზადებული დახოდა. რა თქმა უნდა, ჩვენ ევროპაში და ამერიკაშიც გასაგებია, რომ ხელისუფლებამ არ შეაჩერა ეს ძალადობა, არ მოახდინა ამის პრევენცია, არ მიცა საშუალება თავისუფლად გამოხვადის აზრის და მისადაც იციან ძალიან კარგად რა ხელისუფლებასთან აქვს საქმე. უბრალოდ რა მექანიზმია ევრო მხარეს, საზოგადოება, ოპოზიცია და სხვა, ეს არის ძალიან რთული საქმელი ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ საქმეს არავინ არ გააკეთებს გარეთა. კი ბატონო, და 2024-ში განაცხადი აქვს საქართველოს ევროკავშირის წევრობისთვის და პარლამენტის წინ სახელმწიფო ინსტიტუტის 5-სა და 6 ივლისს ჩამოხიეს ევროკავშირის დროშა. და გასაგებია, რომ რადიკალურ ჯგუფებს შეიძლება არ მოსწონდეთ ევროკავშირი და უნდათ რომ ჩამოხეული იყოს ეს დროშა, მაგრამ ხელისუფლება როცა ამას ხელს არ უშლის, როცა მას აქვს ძალა, რომ ეს ყველაფერი აკვეთოს, მინიმუმ არ დაუშვას ინსტიტუციის წინ დროშის ჩამოხევა. აი მე მესმის, რომ თქვენ ამბობთ, რომ მათ აქვთ აზრი საქართველოს ხელისუფლებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ქვეყნის მომავალს უქმნის თუ არა საფრთხეს ევროინტეგრაციულ მომავალს? რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკაში სიმბოლოებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ევროკავშირის დროშა არის სიმბოლო საქართველოსთვის, მისი მომავლის, რომელიც კონსტიტუციითაც არის განსაზღვრული და ჩვენი მომავალი თაობების მომავალია და ამას შენ აი ესე რომ ხები და მეთქვენდეს, რომ თუცა პოლიცია ხედავს ეს დალადობა და ამას არ აჩერებს, ანუ არ ესმის რას აკეთებს ეს ბრბო პოლიტიკურად მხარდაჭერილი, მოტივირებული. უბრალოდ არ აქვს ბრძანება, რომ აკვეთოს. არ აქვს ბრძანება, ზუსტად ეს არის საქმე, რომ გამწვავება აი ამ არჩევნებისთვის მომზადება 2021 იქნება თუ 2024. როგორც ჩანს, ეს არის ის გზავნილი, რომ ვინ ჩვენ არ გვეთანხმება, ესე რადიკალურად გაუსწორდება. რეპეტიცია არჩევნების წინ. ამას აკეთებდნენ სოფო ძალიან ხშირად არჩევნების წინ. ეს ახალი ხო არ არის. უბრალოდ ეს პოლიტიკური ბრბო, რომელიც იყო საარჩევნო უბნებზე თუ სხვაგან, გამოჩნდა უკვე ქუჩაში. იყო საუბარი პრაიდის წინააღმდეგ, მაგრამ რეალურად მათი სამიზნე აღმოჩნდა გაცილებით სხვა ადამიანები, რომელიც მათ არ ეთანხმებიან. ევროკავშირი არის მართლაცაზესთან, რა თქმა უნდა, საფრთხე და რა თქმა უნდა რუსებს უნდათ, რომ საქართველოს ევროკავშირის დროშა ჩამოხიონ და ეს გადაიცეს მთელ ევროპის და ამერიკის კონტინენტზე და რუსებმა თქვან, რომ აი საქართველოსიც არიან ეს ძალები. ამიტომ
Amis, heli șețoba, eclesis, radicalul ruggupis, frida, romelic, pirdapir mouț odevden, tavis, vreo zala dubisken, asebe politicuri, liderebis, romelic, haribașul, daitsko, da, damtaurda, kaugebargans, hadebi, cartul, eu sunt bine, ta opoziție, sunt mocme debut, romelic, realul, verga, erba, arico, deroi se treia mișel, mohtar, ko, a ce ne psim, grama crize, romelic, a cartul, și arida, martleba, meti mohtar, vigața, snaklebi, mohtar, pacte, ero, kvekana, mumza debeli, amučta, amurid, ismule, ne bistui, რომელიც აი ამ რადიკალურმა აგრესიულმა ჯგუფებმა გამოიყენა სწორედ საქართველოს როგორც იმიჯის დანგრევისთვის, როგორც ნორმალური ევროპული გზაზე მდგარი ქვეყნისთვის და ასევე თვითონ შიგნით გზავნილისთვის, რომ ჩვენ აი ესე უსწორდებით იმას. Რა თქმა უნდა 24-ში რამე ფორმით ევროკავშირში აი ამ პოლიტიკის გაგრძელებით საქართველოს ნამდვილად ვერსად ვერ მივა, რაც არ უნდა განცხადებები აკეთონ და ვაშინგტონშიც ევროკავშირის დედაქალაქებში ძალიან კარგად ესმით, რასთან აქვს საქმე და ერთ-ერთი მთავარი თემა, რაც არის ამ საერთაშორისო დისკუსიაში, როგორ შეძლებს საქართველოს ეგრეთ წოდებული ზარდი რუსული გავლენების შემცირებაში. ნახოთ, ერთი დემონსტრირება მოხდა ზუსტად ამ ორგანიზმის განმავლობაში. დიდი მადლობა, მე ვფიქრობ, რომ 6 ივლისის აქცია, რომელიც მდუმარე იყო, რომელიც თავისუფლებისთვის შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი იყო განსხოვებული საერთოდ ღირებულებების საერთო ალბათ, მაგრამ განსხოვებული შეხედულებების, სწორედ პოლიტიკური განსხოვებული შეხედულებების და ყველაფრით იქ იყო იმის დასტური, რომ ამ ქვეყანას აქვს ევროპისკენ მიმავალი გზის შანსი. Ეს არის გზა და ამას მართა ძალიან აგრესიულად მოექცემდა. ეს არის მეტი საჭირო საზოგადოება გაუმხიზდეს, რომ არ აღმოჩნდეთ მართლა პუტინის რუსეთში, იმიტომ რომ ამის ყველა მცდელობა არის. დიდი მადლობა.